ქართველი ექიმები უცხოელ კოლეგებს საკუთარ გამოცდილებას გაუზიარებენ საქართველოს მკერდის კიბოსკრინინგის ავი სტატუსი მიიღო. ეს ნიშნავს, რომ მკერდის რადიოლოგიაში მედიკოსები შუა აზიისა და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან ჩამოსულ კოლეგებს თეორიული და პრაქტიკული სწავლების კურს ჩაუტარებენ. გადამზადების სასწავლო პროგრამა რამდენიმე თვიანია და ის მკერდის სიმსივნის ადრეული დიაგნოსტიკის მეთოდების შესწავლას გულისხმობს. კურსი რადიოლოგიის და მამოგრაფიის მიმართულებებს მოიცავს. პირველი სტუმრები ტაჯიკეთიდან უკვე ჩამოვიდნენ. პროგრამას ატომური ენერგიის საერთაშორისო აგენტო აფინანსებს. ეროვნული სკრინინგ ცენტრი ძუძუს რადიოლოგიური მიმართულების სწავლების რეგიონული ჰაბი გახდა, რაც იმას ნიშნავს, რომ კიბოს ნაადრევ ეტაპზე აღმოჩენის გამოცდილ პრაქტიკას საქართველო ახლა უკვე მეზობელ ქვეყნებს გაუზიარებს. თბილისის პირველი უცხოური დელეგაცია უკვე ეწვია. ქართველი ექიმები ტაჯიკ კოლეგებს გადაამზადებენ. ძუძუს რადიოლოგიის მიმართულებით გაივლიან ისინი ტრენინგს, მათ დაატრენინგებენ ჩვენი გამოცდილი ექიმები, რადიოლოგები და ასევე ტექნიკური პერსონალი. გაივლიან როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ კურს და დაბრუნდებიან თავიანთ ქვეყანაში იმისთვის, რომ აი ეს გამოცდილება და ცოდნა გააზიარონ უკვე თავიანთ ქვეყანაში. ტაჯიკეთი პირველი იქნება, სადაც ქართული მოდელი დაინერგება და სკრინინგ ცენტრები გაიხსნება. მიზანი ძუძუს კიბოთი გარდაცვალების შემთხვევების შემცირება. ექიმი რადიოლოგი გადამზადების კურს საქართველოში 3 თვის განმავლობაში გაივლის. მამოგრაფერი კი პროგრამას 1 თვეში დაასრულებს და მიღებულ ცოდნას საკუთარ ქვეყანაში გავრცელებს. ჩვენ ტაჯიკეთიდან ძუძუს კიბო სკრინინგის შესასწავლად ჩამოვედით. ჩვენს ქვეყანაში იგეგმება სკრინინგ ცენტრის გახსნა და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დაგვეხმარება ძუძუს კიბოთი გარდაცვალების შემთხვევების შემცირებაში. მადლობა მინდა გადავუხადო ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს, რომელიც ამ პროგრამას აფინანსებს და გვეხმარება ახალი ტექნოლოგიის ათვისებაში. ასევე მადლობას ვუხდით ეროვნული სკრინინგ ცენტრის თანამშრომლებს იმისათვის, რომ ყველა დეტალს გვიზიარებენ და ცოდნას გვიღრმავენ. მიღებულ ცოდნას აუცილებლად გავუზიარებ ჩემს კოლეგებს ტაჯიკეთში. უცხოელი ექიმების გადამზადება ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ეგიდით მიმდინარეობს. საერთაშორისო ორგანიზაციამ საქართველოში არსებული კიბოს დიაგნოსტიკის მოდელი და ეროვნული სკრინინგ ცენტრის ფუნქციონირება წარმატებით შეაფასა და პროგრამის განხორციელებისას არჩევანი სწორედ ჩვენს ქვეყანაზე გააკეთა. ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო არის უდიდესი მხარდამჭერი ეროვნული სკრინინგ ცენტრის და რაც გამოიხატება იმაში, რომ იგი უზრუნველყოფს ჩვენს მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განახლებას და შევსებას და გარდა ამისა თვით ჩვენი კოლექტივის ორგანიზაციული თუ რადიოლოგიური ნაწილის ტრენინგს უცხოეთში და გარდა ამისა იგი იძლევა რეკომენდაციებს ხარისხის და ხარისხის კონტროლის გაუმჯობესების თაობაზე. სკრინინგის უფასო პროგრამა საქართველოში 2008 წლიდან მოქმედებს და წლებთან ერთად მისი მასშტაბი გაიზარდა. თბილისში პაციენტებს 4 ცენტრი ემსახურებათ, რეგიონებში კი მოქალაქეებს ამ სერვის ადგილობრივი კლინიკების ბაზაზე აწუდიან. მიმართვიანობა წლიდან წლამდე მზარდია, თუმცა სასურველ 60-70%-იან მაჩვენებელს ჩამორჩება და 27%-ს არ აღემატება. პროგრამა რამდენიმე კომპონენტს მოიცავს და ის ძუძუს საშულოსნო სხელის, მსხვილი ნაწლავის და პროსტატის კიბოს სკრინინგს აერთიანებს.